მოგესალმებით, პატივცემულო ტელემაყურებლებო, პატივცემულო რადიოსმენელებო, ვიწყებ გადაცემას ეკონომიკა და პოლიტიკა. გილოცავთ დღევანდელ დღეს გიორგობას, გილოცავთ ყველას, ყველა მართლმადიდებელს, ყველა ქართველს საქართველოში, საქართველოს გარეთ და მე მინდა გისურვოთ ხნეობა და ისეთი ბრძოლა, რომელშიც ჩვენ სიკეთისათვის ვიქნებით, სიკეთის მხარეს ვიქნებით და ალბათ ყველას გვახსოვთ, რომ წმინდა გიორგის ფენომენი და არსებობა საქართველოს ისტორიაში არის განსაკუთრებული. საქართველოში 363 წმინდა გიორგის ეკლესია იყო და დღევანდელი დღე 23 ნოემბერი გიორგობა ქართული ფენომენია და სადაც სხვა ქვეყნებში სადაც აღნიშნავენ ამ დღეს, გადავიდა საქართველოდან ეს აღნიშნა. დღეს სტუდიაში ამ დღეს, განსაკუთრებულ დღეს, მე ვთხოვე ბატონ მამუკა გიორგაძეს მოგზანება. მამუკა გიორგაძეს, სახალხო პარტიის ლიდერი, პოლიტიკოსი, დისიდენტი, პარლამენტარი, არის უამრავი ასეთი გზა გავლილი, თუ კი რამე შეიძლება კაცმა გააკეთოს საქართველოსათვისა და ამისათვის მიიღოს ის ჯილდო, რომ მან უნდა დაიხარჯოს, ბატონ მამუკას ეს ყველაფერი გაღებული აქვს საქართველოსათვის და გილოცავთ ბატონ მამუკა ამ დღეს და მე იმის თქვა მინდა, რომ წინა გიორგის რეალურად მიუღია, ხო, მონაწილეობა ქართ საქართველოს ისტორიაში ყოფილი ასეთი მომენტებიც. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე ვცარგავლებ შეთხმებით და მედიაკავშირ ობიექტივის მეშვეობით სრულიად საქართველოს ულოცავ გიორგების ყინვალე დღესასწაულს. ეს არ არის ჩვენთვის ერთი, თუნდაც ძალიან გამორჩეული წმინდანის ხსენების დღე. საქართველოს წმინდა გიორგისთან სხვანაირი მიბმა აქვს და საქართველოში სხვანაირად არის, განსაკუთრებულად არის ახმული წმინდა გიორგი. ჯერ ის, რომ თუნდაც ქართულ ისტორიოგრაფიაში არის ცნობები იმასთან დაკავშირებით და ივანე ჯავახიშვილი და სხვების დაწერებში ჩვენ ხვდებით, რომ წარმართული პერიოდის პანთეონის შეცვალა ფაქტობრივად წმინდა გიორგიმ. მეორე მომენტი ის, რომ გამარჯვების და ბრძოლის სიმბოლოდ იქცა და შესაბამისად საქართველო, როგორც მუდმივად ბრძოლაში ჩართული და გამარჯვებისკენ მავალი, წმინდა გიორგის განსაკუთრებული მფარველობით გამოირჩევა. ამავე დროს არის რამოდენიმე ფაქტობრივი მასალა, როდესაც ქართულ ბრძოლაში ლეგენდა, ისტორიული დოკუმენტი არსებობს, რომ მისტიური მხედარი წინამძღვრობდა და აი სწორედ ეს მისტიური მხედარი გახლავთ წმინდა გიორგი და შესაბამისად მისი სახელობის ტაძრი შავნაბადას წმინდა გიორგი, როდესაც ერთ-ერთი ბრძოლის შემდეგ მოიკითხეს, ვინ იყო ეს შავნაბადიანი მხედარი და ყველამ დაინახა იმ მონასტრისკენ მიმავალ გზაზე და იქ აშენდა სწორედ ეს მონასტერი და იქ განსაკუთრებული პატივს მიაგენ. მრავალი ასეთ ბრძოლაში წმინდა გიორგი ფარველობდა, ქართველებს სჯეროდა, რომ თუ სწორად იბრძოლებდნენ, წმინდა გიორგი მასთან ერთად იქნებოდა. სხვადასხვა ვარიანტი არის ხატებისა წმინდა გიორგის, როგორც წესი ტროპარშიც არის, რომ მეფეთო უძლეველო წინამბრძოლო, ანუ წინამბრძოლია ყველა კეთილ საქმეში, როგორც ბოროტების დამარცხებელი და აი ახლა არის ერთ-ერთი ასეთი, აი აჭის მონასტერში არის მაგალითად ფრესკა, როდესაც ის მოკლული კი არ ახავს, არამედ დამორჩილებული ყავს დრაკონი გველეშაპი, აი ამ ფორმითაც არის წარმოჩინებული. საერთოდ ჯამში ჩვენ წამს, გჯერავს, რომ ყველა კეთილ საქმეში წმინდა გიორგი იქნება ჩვენთან, არის წინამბრძოლი, გამარჯვებული წინამბრძოლი და თუ ჩვენ სწორად ვიბრძოლებთ, წმინდა გიორგი ჩვენთან იქნება და ყველა იმ პრობლემას მოაგვარებს, რომელი პრობლემაც არის მოსაგვარებელი. ეს რომ კიდევ ერთხელ მიულოცავ საქართველოს ამ წინვალე დღესასწაულს. თანაც ისე მოხდა, რომ ამ დღეს უკვე საქართველოს შეხვდა ახალი პარლამენტით, ახალი მთავრობით. მე მაინც მინდა თქვა ერთი განწყობა და უშუალოდ იმ მასშტაბის პიროვნებების, როგორც თქვენ ვზანდებით, რომ ალბათ განწყობა არის ყოველთვის ერთი, რომ ხელისუფლება იყოს წარმატებული. ხელისუფლება იყოს წარმატებული
და ხელისუფლების წარმატებული იმგაგებით თუ ეს გამოხატული არის საქართველოს ქვეყნის და ქართველი ხალხის წარმატებაში. აი ასეთი კონტექსტით ალბათ თქვენ და მიულოცოთ მას თაც გიორგობა და აი უსურვოთ აი ესეთი წარმატება და მე მაინც მინდა თქვა დაუშვათ ახლა ამ სტუდიითაც სარგებლობთ ყველა იმ პარტიას რომელმაც გაიმარჯვა და კონკრეტულად ახლა პატრიოტებს უსურებ წარმატებას იმგაგებით რომ მათ მიიღეს პორტფელიც მიიღეს საპარლამენტო თანამდებობაც ქალბატონ ირმას და უსურებ რომ იყოს ბრძოლაში და სწორ ბრძოლაში მისი გვერდით იქნება წმინდა გიორგი. მე დააღნიშნო ერთი გარემო მიუხედავად იმისა რომ შეიძლება არჩევნებთან დაკავშირებით კონდეს განსაკუთრებული მოსაზრებები რაც სრულებითაც არ მიშლის ხელს იმაში რომ ოდნავ მაინც არ ვისირვო რომ წარუმატებელი იყოს ეს პარლამენტი და ეს ხელისუფლება. უბრალოდ ეს იქნებოდა საკუთარი თავის წინააღმდეგ წასვლა, იმიტომ რომ ჩემი ქვეყანას თუ კარგად იქნება, მაშინ მეც კარგად ვიქნები და აქედან გამომდინარე რა გვაქვს საწუწუნო და ბუნებრივია რაღაც რაღაცეებზე შესაბამისად დახუჭავ თვალს. მეორე მომენტი რაც მაძლევს ამის წმის საშუალებას, თუ არ წავლენ სწორი გზით, შესაბამისად არ იქნება წმინდა გიორგი მათ გვერდი და არ იქნება საქართველოს ისტორია მათ გვერდი და თვითონვე დაუპირისპირდებიან საკუთარ თავს. თქვენ თუ გადავავლებთ თვალს თუნდაც ბოლო პერიოდის საქართველოს ისტორიას, შიდა ბრძოლამ განაპირობა თვითონული ხელისუფლების ასე ვთქვათ ჩამოგდება, წასვლა, განდევნა თუ სხვა რამ. შიგნით მოხდა ეს ყოველივე. ეს სწორედ იმიტომ, რომ გარკვეულწილად შიგნით რომ შეიქმნა პრობლემები ამ სწორგზასთან დაკავშირებით, იმიტომაც მოუვიდათ ეს. არ ვისურვებ ამას. ნამდვილად არა გვაქვს ჩვენ ამის სურვილი და ამიტომ სულად გულწრფელი ვარ, როდესაც ყველას ულოცავ მივესალმები და ვისურვებ, რომ წარმატებული ხელისუფლება ყოფილიყოს და ამავე დროს ვისურვებდი იმას, რომ რაც შეიძლება ნაკლები საოპონირო მქონდეს. ეს არ არის ოპონირება თვითმიზანი, ნაკლები საოპონირო კონდეს და შესაბამისად თუ კი თავიანთი საქმეებით ოპონირების საშუალებას მოგვისმობენ, პირიქით ჩვენ ამას მივესალმებით, იმიტომ რომ ეს სულად საქართველოსთვის იქნება კარგი და ამ საკითხს ჩვენ უყურებთ სხვა კუთხითაც, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ნამდვილად მივესალმებით საქართველოს ინტერესების გამომხატველი და დამცველი ხელისუფლება თუ იქნება. იმდენად რთულ პერიოდში შევდივართ. ისე დაძაბული თარებაში და ისე დაძაბულ რეგიონში, რომ ამ სიტუაციაში ნამდვილად მზათა ვართ იმისათვის, რომ ყველანაირად ხელი შეუწყოთ თუ ამის საშუალებას მოგცემს ხელისუფლება. Ну თუ არ მოგცემს და სამწუხაროდ არის კიდევ ისეთი ერთი დიდი გარემო ქართველებისათვის, სადაც ალბათ ჩვენ უნდა ყველანი მაინც გავერთიანდეთ, ეს არის წიაღი ჩვენი სულიერების და ეს დღე მიულოცოთ ეკლესიას, ჩვენ დედა ეკლესიას, მათ ყველა იქ მოღვაწეს დაწყებული და პირველ რიგში უწმინდესის და უნეტარესის მეთაურობი და მათი ლოცვა იყო სწორედ იმის საფუძველი, რომ წმინდა გიორგი ჩვენთან იქნება და იქნება ერში ერთიანობის რაღაცა დასაყრდენი მომენტი, ბატონო ბაბუკა. სრულიად, სრულიად გეთანხმებით. კიდევ უფრო მეტი, თუ ჩვენ უახლოვდებით აბსოლუტურ ღირებულებათა სისტემაში მთავარ წერტილს, მაშინ ელემენტარული გეომეტრია ჩვენ უახლოვდებით ერთმანეთსაც. და თუ ჩვენ არ უახლოვდებით იმ წერტილს, მაშინ რომელიმე ჩვენგანი არ მიდის ამ წერტილისკენ. შესაბამისად, ქართველ ერს თავისი მრავალთვისლოვანი ისტორიის განმავლობაში გამომშვებული ღირებულებათა სისტემის მაორიენტირებელი სწორედ ჩამოყალიბებული აქვს იმ ღირებულებების სახით, რომელსაც ჩვენ თვით დედა ეკლესია გვასწავლის. იგივე წმინდა გიორგი, ეს სწორედ მისი შარავანდედი, ეს ხომ ასე ვთქვათ ის ძალა, რომელიც ეკლესია და ჩვენი რწმენა გვაძლევს. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ ამ საერთო საფუძველზე შევთანხმდებით, ну машин ბუნებრივია გვიპოვია ერთმანეთის ადამიანურად გვიპოვნია ერთმანეთი და ეს ერთიანობა იქნება მიღწეული. სწორედ ამიტომ საქართველოს ეკლესია იყო ყოველთვის გამაერთიანებელი. არ შეიძლება ეკლესია იყოს მხარე. საქართველოს ეკლესია მხარე არ ყოფილა. დღეს კი ამ სწელობები რომ მხარეთ გახადონ. ის არის გამაერთიანებელი და ქართველებს გაქვს ერთი ადგილი, სადაც
ნებისმიერ შეგვიძლია ერთმანეთს შეხვდეთ და ხელი ჩამოვართვეთ. Სადაც ნებისმიერ შეგვიძლია მორჩილად მივიდეს და თუნდაც წინააღმდეგობები გადაგვალახინოს. Ადგილი, სადაც თითოეულ ჩვენგანს აქვს შესაძლებლობა იმისა, რომ მოწინააღმდეგე მხარესთან ისაუბროს ისეთი შუამავლით, რომლისთვისაც ჩვენ ორივე შვილი ვართ, მიუხედავად იმისა, რომელი ამ შემცდარი. Ამიტომ ამ ისტორიული შესაძლებლობების გამოყენება არის აუცილებელი. მეორე მხრივ, ახლა მე ჩემი თაობის ადამიანებს, ვინც ეკლესიაში დავდიოდით, ჩვენთვის საქართველოს ეკლესია იყო ის ერთადერთი საბჭოთა კავშირის პერიოდში, რა თქმა უნდა, 70-იანი წლების ბოლოს, როცა მივედი ჩვენ ახალგაზრდები ეკლესიაში, ეს იყო არამარტო აღსარებლობა, არამარტო წმენა, არამარტო ქრისტიანობა, არამედ ის იყო პირდაპირი კავშირი ჩვენს ისტორიასთან. Როცა მისი უწმინდესობას მოსავდით ჩვენ მაშინ სტიქაროსნები და შესაბამისად გვირგვინს დაიდგამდა თავზე, დიაკვანი ამბობს, რომ ესრებს წინავდეს ნათელი შენი წინაშე კაცთა და ჩვენთვის ზოგორი მომენტი იყო, ცი რეალურად ხედავდით აი მის გვირგვინის გარშემო საქართველოს ისტორიას, რომ ეს არ იყო ჩვენთვის მხოლოდ და მხოლოდ ერთი კონკრეტული პიროვნება, რომელიც იყო პატრიარქი, არამედ იყო სიმბოლო, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობა და თავისუფლება დაკარგულ ქვეყანაში ერთადერთი სახელმწიფოებრივი ინსტიტუტი, რომელიც გვაკავშირებდა იმ პერიოდთან, რომლისკენაც წასვლა გვინდოდა. როდესაც ჩვენ საუბრობთ დაუშვათ ამ ისტორიულ ჯაჭვზე, ეს იყო ის გვირგვინი, რომელიც წმინდა ამბროსის ეხურა, წმინდა კირიონს ეხურა, წმინდა ანტონ მეორეს ეხურა, იქით მიყვები და ეს ხომ ის უწყვეტი ხაზია, ის გენეალოგია, რომელმაც საქართველო აქამდე მოიყვანა. Да, а ეს იმდენად ხილული იყო იმ მომენტში ჩვენთვის, რომ იქ რაღაცა სულ სხვა მისტიური კავშირი გებოდა და ნუ შესაბამისად შემიძლია ვთქვა ეროვნული ცნობიერება, მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება ითქვას, რომ ასე ღიად სიონის ეზოში გამოითქმებოდა. Თუ კი ნებისმიერი სხვა იგივე საბჭოთა კავშირის სხვა რესპუბლიკების, მაშინდელი რესპუბლიკების დისიდენტები სხვადასხვა ადგილას იკრიბებოდნენ, მაგალითად რუსი დისიდენტები იკრიბა პუშკინის ძეგლთან, იგასხვები სხვა საკითხთან დაკავშირებით, ერთადერთი იყო საქართველოს ეკლესია ამ შემთხვევაში, რომელიც ქართველი დისიდენტები, რომელიც სიონის ეზოში იკრიბებოდნენ, მისი უწმინდესობის ფრთების ქვეშ, და ყოველთვის იყო საქართველოს ეკლესია შემკრები და ასე ვთქვათ გამაერთიანებელი. ამიტომ გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაული მინდა მიულოცო ჩვენს დედა ეკლესიას და იმაც გამოვთქვამ, რომ ის შეძლებს ამ ფუნქციის გამაერთიანებლის შემკრების ფუნქციის შესრულებას და თუ რამე პრობლემებს ხედავს ვინმე დღევანდელ ეკლესიაში, ეს არის გამოწვეული სწორედ იმით, რომ სამწუხაროდ მას არ აყავს სამოქალაქო სივრცეში პარტნიორი. სამწუხაროდ მას უწევს სამოქალაქო თემებზეც აპელირება და რელიგიურ თემებზეც აპელირება. სამწუხაროდ არ აყავს ის პარტნიორი, რომელიც შეძლებს მასთან მოლაპარაკების გზით უფრო წინ წაწიოს ქვეყანა. ჩვენთან ცოტა ისეთ საბჭოთა ისტორიოგრაფიის ჭრილშია განხილული დავით აღმაშენებელის რეფორმა, რომ ან ეკლესიაში ჩაატარა რეფორმა და ასე შემდეგ. არანაირი რეფორმა არ ჩაუტარებია დავით აღმაშენებელს, ან როგორ უნდა ჩაეტარებინა რეფორმა ეკლესიაში, როცა ეკლესიის შიგნით ისეთი მამები ყავდა, წმინდანად შერაცხილი არსენი ყალთოელი, გიორგი ჭყონდიდელი, რომელიც თვითონ იყო პრემიერ-მინისტრი, პატრიარქი იოანე ანგელოზის დარი, წმინდანად შერაცხილი, ამ ხალხს რაში ჭირდებოდა დავითის ჩარევა შინაურ საქმეებში? უბრალოდ დავით აღმაშენებელმა საერო და სასულიერო ხელისუფლების სხვა კონსტიტუცია იყო. დავით აღმაშენებელმა მოხსნა საერო ჩარევა ეკლესიის საქმეებში. ანუ ეკლესიის საქმეებში უკვე აღარ ქონდა, აღარ იყო ლობისტები, დაუშვათ რომელიღაც დიდგვაროვანის შვილი, мама. ჩვენ გვახსოვს ეს პრობლემა დაუშვათ იგივე გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში, როდესაც არსენ საფარელი მამამისის გამო დაადგინეს პატრიარქად და მოვიდა მის ბავშვობის მეგობართან და ასე ვთქვათ მასთან, სულიერ ძმასთან, ებრე მარცხოვრელთან კამათი, და ჩაერია მაშინ გრიგოლ ხანძთელი და პრობლემები მოგვარდა და ყველამ მიიღო ის, რაც უნდა მიეღო. Да, მიუხედავად იმისა, რომ უღირსეულესი კაცი იყო, უდიდესი მოღვაწე იყო არსენ საფარელი, მაინც შენიშნა მისცეს, რომ აი მამაშენი
მოაშორე ეკლესიიდან, ასე ვთქვათ. აი დავით აღმაშენებელმა ეს რეალურად განახორციელა და შესაბამისად იმიტომაც იფეთქა შემდეგ ეროვნულმა სულმა და ავედით იმ სიმაღლემდე, რომ აი ვეფხისტყაოსნის ავტორების გავხდით. დღესაც ასეთი სიტუაციაა. დღესაც იქნება წარმატებული ის ხელისუფლება, რომელიც ამ საერო ზეწოლას მოხსნის ეკლესიაზე, რომელიც აღკვეთავს ყველანაირ მცდელობას ეკლესიის შიგნით ხელების ფათურისა, ხელოვნურად პრობლემების შექმნისა, ძალაუნებურად ეკლესიის ენერგიის მიმართებისა ისეთ თემებზე, რომელიც საკამათო და სალაპარაკო არ უნდა იყოს. ელემენტარულად თუნდაც არ ისარგებლებს ხელისუფლება, ზოგიერთი თუნდაც სასულიერო პირის ან მრევლის წარმომადგენელთა პირადი სისუსტეებით და არ შეეცდება განავითაროს ეს ყოველივე. თუ ვინიცობა და მოხდება ის, რაც იყო, როცა ჩვენ ვამბობთ და აი კონსტიტუცია ბრძანეთ თქვენ და რა იყო კონსტიტუციის საფუძველი? საფუძველი იყო ის, რომ ადამიანი ერთი მხრივ იყო ეკლესიის შვილი, მეორე მხრივ ქვეყნის მოქალაქე და მისი მრევლის წევრობა და ქვეყნის მოქალაქეობა ჰარმონიულად იყო შერწყმული ერთმანეთში და ეს ჰარმონია განაპირობებდა ამ ადამიანის სრულფასოვან თავისუფლებას. და შესაბამისად ეს თავისუფალი ადამიანი იყო შემონქმედი იმ საქართველოსა, ოქროს ხანას რომ უძახი ჩვენ. აი სწორედ ამ ადამიანებმა შექმნა, ასეთმა ადამიანებმა. დღეს როდესაც აი პრობლემები ამასთან დაკავშირებით და ყველანაირად ცდილობენ, რომ როგორმე აი დავუშვათ ჩვეულებრივი მომენტია, რაღაც დიდი დღესასწაულები ან მნიშვნელოვანი რელიგიური ღონისძიებაც მიასე მასაც კატეგორიაში გადის და იგივე სატელევიზიო ბერტ კომპანიაში ბოლო სიუჟეტებად გადის. მაგრამ თუ არჩევნებზე ჭირდება, თუ ჭირდება რაღაც პირადი მიზნებისათვის ან რეაბილიტაციისთვის, მაშინ ხდება პავოკა. ხომ არ არის ასეთი პრობლემა, რომ მაშინ გამოკვეთილი იყო ესეთი ეროვნული იდეა, საქვეყნო იდეა ჯერერთი იყო დავით აღმაშენებელი მეფე, ეს გაერთიანების, გათავისუფლების იდეა, ქვეყნის გაფართოების და ჩამოყალიბების და სწორედ ამ იდეის განხორციელების დროს მისი ადგილი ჰქონდა საერთოს, მისი ადგილი ჰქონდა საეკლესიოს და მისი ადგილი ჰქონდა მხედრობას და რა ვიცი, ყველაფერი ეს იდეამ ხომ არ იყო ისეთი მომცველი გარსი და დღეს ხომ არა ისეთი პრობლემა, რომ გვაქვს ჩვენ რელიგიური საფუძველი, ფუნდამენტი ქართველიერს, მაგრამ რაღაცა აკლია მას ისეთი გარსი, რომელიც ეგრეთ წოდებული ეროვნული იდეის ქვეშ შეიძლება იყოს. აი ჩვენს ჩრდილოეთ მეზობელმა მაგალითად პუტინმა წამოაყენა ასეთი იდეა, რომ პატრიოტიზმის საფუძველზე შექმნათ ის იდეა, უბრალოდ თქვა, რომ პატრიოტიზმი ეს არის ის ერთადერთი, რაც ჩვენ გაგოერთიანებს. ბუნებრივია, იმიტომ რომ პუტინის და მისი ტიპის ლიდერთა აზრი ძირითადად მიმართული არა სახელმწიფოებრივი განვითარებისაგან, არამედ მისი ძალაუფლების გამტკიცებისაგან. და რუსეთში ეს უდიდესი ტრადიცია აქვს. რუსეთში არასოდეს არ ყოფილა რაიმე სხვა გამაერთიანებელი იდეა, ძირითადად იყო პატრიოტიზმი ყოველთვის ყველაფერში და სწორედ პატრიოტიზმით გამოდიოდა კომუნისტები, პატრიოტიზმით გამოდიოდა იგივე ხელისუფლების წარმომადგენლები, თუნდაც მეფის პერიოდში პატრიოტიზმით გამოდიოდა მრავალი სხვა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გამაერთიანებელ იდეას სამწუხაროდ დღესაც ვერ ძებნიან რუსეთში და სწორედ იმიტომ არის პატრიოტიზმი ეს ისეთივე თემაა, რომ წირა ჩვენ გვჭირდება კვება, რომ ვიარსებოთ. პატრიოტიზმის გავსი რამე არის რა, მაგრამ ნორმალურ ქვეყნებში, განვითარებულ ქვეყნებში, ან რომელიც აზროვნებს იმისთვის, რომ სოფლიო საგანძურში შეიტანოს თავისი რაღაც ასე ვთქვათ სიმდიდრე, ისინი აზროვნებენ და შემოაქვთ ახალ-ახალი იდეები, ან ძველი იდეების მას აკეთებენ მორგებას თანამედროვე დონეზე. როდესაც გაჩნდა იდეა იმისა, რომ გავერთიანდეთ ქართველები, და შესაბამისად მოხდა ის მომენტი, რომ ფარნავაზი და ქუჯის შეხვედრა ერთმანეთთან, ქუჯი ასე ვთქვათ არ არის ოფიციალური ხელისუფლება, ფარნავაზი არ არის ოფიციალური ხელისუფლება, ქუჯი ოფიციალური ხელისუფლება შეიძლება ისე ითქვას, მაგრამ მიუხედავად ამისა ქუჯი ეუბნება შენ პირველი, მე ჩვენ ენაზე გადმომაკახლა ბუნებრივია ზე თავისუფალ ციტირებას ვაკეთებ და შეიძლება ეს იდეა ორივე მზად იყო ამ იდეისთვის. ორივე მზად იყო ამ იდეისთვის, ისევე როგორც ივანე მარუშიძის
ქმედებები. ბატონო ვავგა, ჩვენ ხაზი უნდა გავუსვათ, რომ მაშინ არათუ დასავლეთ საქართველოს და აღმოსავლეთ, არასდროს კოლხეთი და იბერია, არამედ ცალკე სოფლების ქვეყნებად მოიაზრებოდა. უზარმაზარი განსხვავება იყო, ეს არ არის დღევანდელი საქართველო და გაჩნდა, იმიტომ რომ საერთო ღირებულებებმა განაპირობა, აბა ახლა ქუჯის რომ არ ქონოდა საერთო ღირებულება ფარნავასთან, ის ხო ამაზე არ წავიდოდა. ისევე როგორც იოანე მარუშიძის ქმედებები, რომელმაც განაპირობა საქართველოს შემდგომი გაერთიანება და იოანე მარუშიძემ მოახერხა ის და თან ამავე დროს ობიექტური მიზეზებიც შეიქმნა, ერთ შვილი არ ყავდა, მეორეს და ასე შემდეგ და ნუ მაგრამ მესამე მივიღეთ გაერთიანებულ საქართველოს მეფედ. იგივე თუნდაც დისიდენტურ პერიოდში, ჩვენ დისიდენტურ პერიოდში გამაერთიანებელი იდევა იყო ფუნდამენტალური ღირებულებები, როგორც არის თავისუფლება და დამოუკიდებლობა. ეს ორივე განსხვავებული ღირებულება არის, რომ დამოუკიდებლობა რომ თავის მართვა შეგვეძლოს და თავისუფლება, რომ ცხოვრება მოვაწყოთ ისე, როგორც ჩვენ გვინდა. ამიტომ მე შეგაწყვეტინებ თქვენ ეს იდეა რომ ბძანეთ, აი 28 ნოემბრის აქცია 88 წელი. იქ იდეა უკვე არსებობდა, თუ ეს იდეა იქ ყველაზე უფრო გამჟღავნდა, თუ კულმინაცია იყო, რა იყო ეს? იდეა არსებობდა. იდეა ამ დღეს არ ვიხსენებდა რა და ჩვენ პოლიტიკურ ისტორიაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღეა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე არის საქართველოსი დამოუკიდებლობის და თავისუფლების იდეა ყოველთვის არსებობდა. როდესაც იგივე თუნდაც ოქტა აფხაზი დახვრეტის წინ ამბობს რომ მე ბედნიერი ვარო საქართველოსთვის ხვდები, როდესაც არათუ სხვები არამედ თუნდაც ხშირად იგივე მედიაკავშირ ობიექტივის ეთერში არის იქ რეკლამა, უბრალოდ ციტატები, სადაც ავღანდას სელიმხიშვილი ამბობს იმას, რომ მე კი თავს მკვეთავთ, მაგრამ აჭარა საქართველოდან ვერ მოკვეთავთ და მრავალი სხვა ასეთი. ეს სწორედ ამ იდეის გამოხატულება, ერთიანი დამოუკიდებელი თავისუფალი საქართველოს იდეის გამოხატულება. როდესაც ეპისკოპოსი ამბროსი მაგალითად სასამართლო პროცესზე ამბობს იმას, რომ ამას როცა კითხეს, რატო აკეთებ ამასო? იმიტომ რომ თუნდაც ერთი ჟუტავი სანთელიც მაინც რომ ენთოსო, მე ვალდებული ვარ რომ გავაღვიო ის სანთელიო. ამიტომ მათ წამდათ, არა მარტო ამ დიდ ადამიან, არამედ თუნდაც 30-იან წლებში რომ დისიდენტურ ორგანიზაციას შექმნი და იცი რომ არანაირი პერსპექტივა არ გაქვს, იმ ხალხს წამდა. ან შემიძლია გავიხსენო მუსტაფა შელია, ერთ-ერთი უდიდესი ქართველი, რომელსაც ეს ქართული საზოგადოება არ იცნობს, რომელიც ადგილზევე დახვრიტეს, იმიტომ რომ საქართველოს დამოუკიდებლობის იდეაზე მუშაობდა და მრავალი სხვა. ეს მუდმივად იყო, შეიძლება ფართო მასაში ეს არ იყო, მაგრამ უწყვეტი ენერგია, ეროვნული ენერგია ამ მიმართულებით ყოველთვის მუშაობდა, ყოველთვის იყო დაუშვათ ის ხალხი, რომელიც ამას ზღიად ამბობდა, გარკვეული ნაწილი, რომელიც ამას ზღიად ვერ ამბობდა, მაგრამ შინაგანად ამას თანაურზნობდა და როგორ შეიძლება ივანე ჯავახიშვილი და სხვები და სხვები აი ამ იდეის თანამონაწილენი არ ყოფილიყვნენ, უბრალოდ ამას ღიად ვერ გამოხატავდა და შემდეგ მოვიდა ახალი თაობა, რომელმაც დაიწყო ამის ღიად გამოხატვა. მოვიდა თაობა, რომელიც ცოტა უფრო ნაკლებად იყო უშუალოდ შესწრებული ამ რეპრესიებს და უშუალოდ ჩვენი თაობა, რომელიც ღიად გადაწყვიტა ამის შესახებ ერთქვა და მის უმეტეს ყავდა და უშუალოდ ისეთვე მაგალ როგორიც იყო თუნდაც მერაბ კოსტავა რო ავიღოთ, შეიძლება რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირში იცხოვრდა, იყო კაცი და თქვა ყველაფერი საჭიროა, იყო გარკვეული უფროსი თაობის ადამიანები, რომელთანაც შეიძლება ლიზიკო ქავთარაძე არ შემიძლია არ დავასახელო, იგივეს ვიად გამსახურდი არ შემიძლია და სხვები და სხვები. ნუ ეს უფროსი თაობის ადამიანები, მოვიდა ჩვენი თაობა, რომელსაც უკვე აღარ მოერიდა ღიად გამოხატა და დადგა შესაბამისი მომენტი და შესაბამისი დრო, რომელიც გარკვეული სამუშაოების, ორგანიზაციული სტრუქტურული სამუშაოების ჩატარების შემდეგ დადგა ის მომენტი, როდესაც გადამწყვეტი იყო და სწორედ 88 წლის ნოემბრის შიმშილობა იყო ასეთი მომენტი, როდესაც საბჭოთა კავშირი ჯერ არ ქონდა გარკვეული ბოლომდე რასაპირებდა, როდესაც ხალხს უნდოდა თავისუფალი სიტყვა მოესმინა და რაღაც გარკვეულმა ჯგუფმა ადამიანებისა გადადგეს ეს ნაბიჯი და ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვა, რომ უკვე ოქტომბრის ნოემბრის არჩევნების შემდეგ, ნოემბრის აქციის შემდგომ უკვე საქართველოსში შეკითხვა გვინდა თუ არა დამოუკიდებლობა აღარ ისმის და აღარ გაისმება. კი, მაგ შევჩერდეთ ბატონო ვავგა, თუ შეიძლება ზარი შემოუშვათ სტუდიაში და გავაგრძელოთ. გისმენთ სტუდიაში? კილოსავ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაულს და
ჩვენი ქვეყნის შემწე, ჩვენი ქვეყნის წინამძღოლი ყველა ბრძოლაში, ბოროტების დამარცხებაში და იხაროს ჩვენმა ერმა კეთილდღეობა და ბედნიერება და თავისუფლება და დამოუკიდებლობა მას. პატივსაცემლობა მოკა. ბატონმა მიხეილმა თქვენ იდეის შესახებ დღეს უმნიშვნელოვანეს საკითხია. დავით აღმაშენებელმა იდეა წამოაყენა აქ ამ მიწაზე, ან ჩვენ უნდა ვიყოთ ან თურქ-სელჯუკებიო. ეს იდეა იყო, უდიდესი იდეა იყო, აი ამ იდეის ირგვლივ გაერთიანდა მთელი ერი. ისე ნორმალურ მშვიდობიან პერიოდში შეიძლება ვთქვათ, რომ მოდი, როდესაც კეთილდღეობა იქნება ჩემ ქვეყანაში და ტერიტორიული მთლიანობა აღმერელი, შეიძლება იდეა წამოაყენოს მიხეილ ჯიბუტმა ასეთი, რომ მოდი ყველამ გავაშენოთ ვარდები და იები. შენ კარგად იცი მამუკა, რომ ესენი უფლის სიმბოლოებია ეს ყვავილები, ხო? აი მე კიდევ ერთხელ მინდა მას დაუბრუნდეთ, აი ბატონი მიხეილის ამ ბრწყინვალეს შეკითხვას და რა უნდა იყოს ის იდეა დღეს ჩვენთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შეგესა, ესე იგი თქვენ დაასრულეთ ის აზრი, როდესაც ზანეთ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება 98 წელს ამ აქციით საბოლოოდ ჩამოყალიბდა, გახდა გასაგები და აქედან დამოუკიდებლობის მოპოვებამდე და შემდეგ მე თუ არ ვწდები, ბატონი პაატა ვბრძანდებოდა, შემდეგ კითხვა ეს მეორე ნაწილი, რომ დღეს რა უნდა იყოს? კი ბატონო, ჩვენ შვალეჩი კიდევ მაქვს რაღაც შეკითხვები, მაგრამ აი ის, რომ გახდა უთყვარი და თითქმის არავინ არ დავობდა, საერთო აზრი გახდა, რომ უნდა ვიყოთ თავისუფალი, ხო? ღირებულება ქვია იმ თეზას, რომელიც არ არის მოსახლეობის ძირითადი ნაწილისთვის სადავო. შესაბამისად, დამოუკიდებლობა გახდა ის ღირებულება, რომელიც არ იყო სადავო, ჩვენ მივახციეთ დამოუკიდებლობას და დღესასწაულში დადგა მეორე თავისუფლება, ანუ ქართული სახელმწიფო. სახელმწიფო, რომელიც იქნება პარტნიორი, საკაცობრიო პარტნიორი და იმ გეოგრაფიული ტერიტორიის განკარგველი, სადაც ჩამოყალიბდა და განივცო ქართული ღირებულებები. ანუ დღეს ჩვენი ამოცანა არის შექმნათ ქართული სახელმწიფო. და კიდევ შეგაწვევ, მე ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით. იმიტომ რომ ჩვენს ეხლა მე ვამბობ იმ თაობაში, რომელსაც საბჭოთა თაობა შეიძლება პირობითად უწოდოთ, რომლებიც მასაში, ძირითად მასას წარმოადგენს დღესაც მოსახლეობაში, დღეს არის გაიგონებთ ასეთ გამოთქმას, რომ ჩვენ სახელმწიფო არა გვაქვს, ჩვენ დამოუკიდებლობა არა გვაქვს, ჩვენ ფორმალურად გვაქვს სახელმწიფო. მე ყოველთვის მინდა ამასთან ერთად ვთქვა, ჩვენ დამოუკიდებელი სახელმწიფო გვაქვს თუ არ გვაქვს? დეფაქტე დე იურე გვაქვს თუ არა ჩვენ მიღებული ის, რასაც თქვენ ისთვისაც თქვენ იბძოდით და მაშინ 99.99% ვერ წარმოედგინა, რომ საბჭოთა კავშირი დაიშლებოდა და შესაძლებელი იყო იმ ტიპის დამოუკიდებლობა, როცა საქართველოს მისი ფეხბურთის გუნდი მიიღებდა მსოფლიო ჩემპიონატში მონაწილეობას, როცა რაგბის გუნდი ეყოლებოდა, გაეროს წევრი იქნებოდა საქართველოს, საქართველოს საელჩოები ეყოლებოდა, საქართველოსში სახელმწიფო ენა იქნებოდა ქართული ენა და მიიღებდნენ კანონს, მართლა იმასაც ვერ წარმოედგინა, რომ თავრობა ამ კანონს არ შეასრულებდა. აი ამ კითხვაზე პასუხი და შემდეგ უცებ გადავიდეთ და უშუალოდ ბოლო კითხვაზე. დღეს რა აი უნდა იყოს იდეა, რომ დროში შეჩავიდეთ? უბრალოდ მარტივად აღვსნა ამ ადამიანების განწყობები, შევადა რომ ეს ებრაელთა ეგვიპტიდან გამოსვლას პირველივე პრობლემაზე, მიუხედავად იმისა რომ ღმერთმა უდიდესი სასწაულები მოავლინა, მაშინ ესე ვთქვათ ნილოსი გააწითლა, ზღვა გააპო და მრავალი სხვა სასწაულები, პირველივე პრობლემაზე მონობაში გაზრდილი ებრაელი ერი იძახდა დაბრუნდეთ უკან. იქ საჭმელი მაინც ჰქონდა და თავზე სახურავი მაინც ჰქონდა. დღესაც როდესაც სვამენ შეკითხვას ვარ თუ არა დამოუკიდებელი, აი ამის გამოძახილია იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ წინ წასვლა პასუხისგებლობის აღებას ნიშნავს და ისევ ურჩევნიათ უკან დაბრუნება. საქართველო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო, აწდა მარადის ერთხელ და სამუდამოდ, რა სიტყვები შემილია თქვა, გაეროს მიერ აღიარებულია როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო და ის იქნება მუდმივად დამოუკიდებელი სახელმწიფო. მეორე საკითხი არის, ჩვენ მოვიპოვეთ ჩვენი თავის მართვის, ჩვენგანვე მართვის უფლება. აი ეს ნიშნავს დამოუკიდებლობას. მაგრამ ის რომ ამ მოპოვებულ უფლებას ვერ ვიყენებთ, ეს უკვე ჩვენი პრობლემაა. ეს იმის პრობლემა კი არ არის რომ მოდი უკან დავბრუნდეთ მონობაში.
ეს იმის პრობლემა კი არ არის, რომ დავსვათ შეკითხვა, ვარ თუ არა დამოუკიდებელი. აგარეს ასეთები ჩვენ გმართავენ მასონები, ჩვენ გმართავენ ვიღაცა აი სწორედ ევანგელი ევანგელი დღე მით უმეტეს ცოტა მიკვლის, როდესაც ამას ასე ვთქვათ ის ხალხი ამბობს, რომელიც თავისთავად მორწმუნეს უწოდებს, იმიტომ რომ დღეს წინა გიორგის დღეა. შესაბამისად, ვინ მასონი, ვინ ბოროტი, მე თუ წმინდა გიორგისთანა ვარ, და წმინდა გიორგი თუ ჩემი წინაბრძოლია, გველეშავს, ნებისმიერ დავამარცხებ, რაც გინდა ის დაარქვი მას. ანუ პრობლემა დგება ჩემს წმენაში. ჩემს წმენაში რომ მე წმინდა გიორგი ისევ დამიძგება გვერდით და ნებისმიერ გველეშავს მოკლავს, თავარია მე წავიდე სწორი გზით. აი აქ არის სწორედ დილემა და გარკვეულწილად საბჭოთა სისტემაში აღზრდილი ადამიანებისთვის ბრძოლის გაგრძელება მაშინ, როდესაც ვერ ხედავ რეალურ ლიდერებს ცოტა ჭირს. აქედან გამომდინარე პრობლემა დღეს დგას არ ამ მასაში, რომელიც ამ შეკითხვებს სვამს, არამედ პრობლემა დგას იმ პიროვნებათა ჯგუფში, რომელიც საშუალო სტატისტიკურ ამომრჩეველზე მაღლა დგას, ან მიაჩნია, რომ მაღლა დგას თავისი ინტელექტი, ცოდნით, გამოცდილებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და რომელიც უნდა გაუძღვეს ერს. აი ეს თუ მოხდება, აი ეს წინამძღოლთა ჯგუფი, ისევე როგორც დავუშვათ ისო ნავე ებრაელებს შეუძღვა აქ მულ ქვეყანაში და მოიგო ყველა ბრძოლა, ასევე სწორედ დღეს ლიდერთა პრობლემაა. დღეს არის პრობლემა იმ ადამიანების, რომელიც შინაგანად უნდა იყვნენ თავისუფალი და უნდა ჟეროდეთ ამისი. ისევე როგორც ეროვნული მოძრაობის აქციების დროს, როდესაც დავუშვათ ტრიბუნაზე იდგნენ ადამიანები, რომლებიც მზად იყვნენ თავი გაეწირა და თავიანთი ცხოვრება და ამტკიცებს, რომ თავის გამწირველები არიან და საკუთარ სიცოცხლეს არ ადაგდებენ, ბუნებრივია მინტიგის მონაწილე მზად იყო ტანკს ჩაწოლო და ქვევით, ან ტანკი ჯოხით ებრძოლა ცნობილი კადრი მაქვს ხედველობაში. მაგრამ როდესაც სათავეში ადგას ის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ რომ დაუმტკიცონ საზოგადოებას, რომ ისინი არიან მაორგანიზებელი, ისინი არიან შემკრებები და ისინი არიან წინაბრძოლები და მათ შეუძლიათ რომ პირველი წვია თვითონ მიიღონ, აი ამის დეფიციტის გამო მასა ბუნებრივია იქცევა ისე როგორც უნდა მოიქცეს. ესე ჩვენ დღეს ვჭირდება ესე თავდადებული და უშუალოდ შეეწირება გიორგი ჭანტურია, შეეწირება ამ ბრძოლას. ეს გვაკლია დღეს თუ ცოტა სხვანაირად. ეს გვაკლია. შეიძლება ყველა ჩვენგან, ჩვენ ჩვენი ცოდვები გვაქვს. ჩვენ ჩვენი შესწომები გვაქვს დაშვებული. ჩვენ ჩვენი რაღაცა უარყოფით თვისებები გვაქვს. მაგრამ ჭირდება ის ადამიანები, რომლებიც საკუთარ თავში აერთიანებენ ერის ღირებულებათა სისტემას და ამ ღირებულებათა სისტემას უფრო მაღლა მიიჩნევენ ვიდრე საკუთარ თავს. აი ცნობილი გამოთქმა: თუ გწები მოგწი, შენზე დიდისთვისო. შენზე დიდი ვერ იქნება სკამი, შენზე დიდი ვერ იქნება ფული, შენზე დიდი მხოლოდ და მხოლოდ იყოს ჭეშმარიტ იდეა. ბატონო მაუკა, კი მაგა თქვენ ამბობთ, ჩვენ მქონდა ეროვნული იდეა, რომ ქონდეთ შევქნათ ჩვენი სახელმწიფო, გავთავისუფლდეთ. ამისათვის იყო ბრძოლა. ეხლა მეორე თეზის თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს ეს სახელმწიფო, გვაქვს რაღაცა ნაკლოვანებები, რომ ისეთი ეს არ არის და ისე ვერ უმართავთ. სად გადის აქ ეროვნული იდეა? იმიტომ აქ ხო ამ შემთხვევაში ის იდეა, ფუნქცია შესრულებულია მინიმუმი იმ ფორმით. ეროვნული იდეა შედის სწორედ სახელმწიფო იდეა, სახელმწიფო შექმნაში. აი სახელმწიფო შექმნაში ის რომ დავუშვათ ქართულ კანონმდებლობაში უნდა აისახოს ეროვნული ღირებულებათა სისტემა. სამწუხაროდ ეს არ არის. არ არის დავუშვათ ის მიღწეული, რომ საქართველო არ არის მაჩანჩალა ქვეყანა. არამედ ის არის რეგიონის ლიდერი და ყოველთვის ის იყო რეგიონის ლიდერი და უნდა იყოს რეგიონის ლიდერი. რომ არავი ეს თეზისი მე სხვათაშორის ამ რეგიონის ლიდერზე ჩვენთან გამოყენებულია და ესეც არ მუშაობს, ესეც მოსაფიქრებელია. არა, მოსაფიქრებელი. ჩემს კოლეგებს კითხე სომხეთში, ჩვენ უთხარი რომ ჩვენ რეგიონის ლიდერები ვარ და ჩვენი პოლიტიკური ერთ-ერთი სლოგანი ასეთია, კითხე სომხეთში, კითხე აზერბაიჯანში და მიპასუხეს, რომ პროფესორა მახლა მე სხვა კოლეგები ისეთი არ ყავს და მიპასუხეს, ჩვენი ლიდერებიც მაგას ამბობენ, რომ ჩვენი კლები ეს იმიტომ რომ ცნების ქვეშ უნდა ვთქვათ რა ვდებთ იდეა. არა, ცნების ქვეშ სწორედ იმას ვდებთ, რომ პირველი ძლიერი ქართული სახელმწიფო ავტომატურად ხდება შემკრები. კავკასიაში სხვა შემკრები არ არის. იგივე სომხებს და აზერბაიჯანელებს ერთად ვერ დააჯენს ვერავინ ქართველის გარდა. შეიძლება ის შემკრები კავკასიის შემკრები, მაგრამ უპირველეს ყოვლისა შენ უნდა იყო მიმზიდველი და დამაჯერებელი. ბატონო მაუკა, კიდევ შეგაწყვეტინებთ ბოდიშს გიხდით, ეხლა სტანდარტი ჩვენი სხვას არ ითხოვს, სხვას ვერ გვაძლევს საშუალებას, გისმენთ სტუდიაში ფორმატი უფრო სწორად. მოგესალმებით.
ილოცავ დღევანდელ დღეს. კი, მეც ილოცავ დღევანდელ დღეს, მაგრამ ძალიან წუხვარ რომ ამ მოლოცვის შემდეგ ძალიან იულად გამოვედი დღეს მე თქვენთან ობიექტივში. და იცით რა შეა საქმე, ძალიან წუხვარ უბრალოდ რომ გარკვეული ხანის გაივლისა ცოტა უხერხული იქნება დავით აღმაშენებელზე, გიორგი პირველზე, ისეთ ისტორიულ წინაპრებზე ლაპარაკი, რომ შეგვცხვება უბრალოდ, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ისეთ ყოფით პირობებში ვცხოვრობთ. მაპატიეთ, მაგრამ ვერაფერს გარდა იმისა, რომ თეორიულად ტელევიზიით ერთი არქიდან მეორე მესამე ისეთი გაზეთები რომელიც ყიდვათ ხელმე წიფება და კითხულობ ისიც რა თითქოს ხელახლა ვამთავრებთ რაღაც სკოლას, კოლეჯს და ასე შემდეგ. ისიც რა დღეს საქართველოს ამის ფუფუნება აღარ აქვს. თუ არ არის ლიდერი, მაშინ დადგა ის დრო რომ ვიღაცამ ეს ლიდერი უნდა შექმნას. ამ ქვეყნის საქმე ძალიან ცუდად არის. უბრალოდ მე შეურაცხყოფას გარგაყენეთ, მაგრამ დღევანდელი საკეთებები, მშიერი დამშეული საქართველო, გუშინ არჩევნები ჩატარდა. სამარცხვინოა უბრალოდ რა ხელფასებს, რაოდენობის თანხებისთვის არის ბრძოლა. და ვინმე საქართველოს და ქართველისათვის ბრძოლობს? დიდი მადლობა. დიდი მადლობა. აქ იგივე თემას უბრუნდებით ჩვენ. იგივე თემასთან ვართ ჩვენ. ისე ვართ თემასთან, რომ შეიძლება მშიერმა საქართველოს, ამ ხელფასებიანმა საქართველოს, ამ გაჭირებულმა საქართველოს დაბადოს ლიდერი, თუ როგორც ქალბატონმა ბრძანა, ეს ლიდერი ვიღაცა უნდა შექმნას. შექმნას, მე სიტყვა მოხვდას, შექმნას და მეორე მხრივ ასეთი პესიმიზმი, რომ ამ ქვეყანა შეიძლება დაიბადოს ასეთი რამ. ბუნებრივი პესიმიზმია და ობიექტურია ეს ქალბატონი, როდესაც უყურებს დღევანდელ ხელისუფლებას და ნუ მას დავანებოთ ხელისუფლებას, მეორე მხრივ უყურებს ხალხს, ხო? აი მეორე მომენტი ამბობს შეერ ხალხზე, რომელიც დაბადებს ასეთი უყურებს ამ ხალხს, უყურებს ამ ხალხს და აქაც დღევანდელ შექმნილ სიტუაციაში ხედავს ამ ადამიანების, შეიძლება ითქვას, ბუნებრივ ინსტინქტების დონეზე დასვლას და აქ დაბალ ადამიანურ ემოციებზე ყურადღების გამახვილებას და ელოდება და ეძებს იმ ჯგუფს ადამიანებისა, რომელიც შეძლებს აიღოს თავის თავზე სახელმწიფო ინტერესების დაცვა და რეალიზება. აი სწორედ ეს ამოცანა უნდა შეასრულოს დღეს იმ ადამიანებმა, რომელსაც მიაჩნიათ თავისი თავი მზად იმისათვის, რომ აიღონ ეს პასუხისგებლობა. რა არის იმისთვის, რომ ეს რაც შეეხება შექმნას? შექმნით, შექმნილი ლიდერების დრო უნდა დამთავრდეს. აი ეს ხაზგასმით უნდა ვიცად, აღარ გავაგრძელოთ ამის კითხვას. ხო, აი ეს უნდა დამთავრდეს. ბუნებრივი ბრძოლაში უნდა დაიბადოს ლიდერი. ბუნებრივ კონკურენციაში გამარჯვებული ლიდერი არის ყველაზე ძლიერი. შესაბამისად, რაცვისები უნდა კონდეს ამ ლიდერს? აღარ გვიდა ბატონო მამკა, ეხლა მე მაინტერესებს მეორე ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ დრო არ გვეყოფა, თქვენ ბრძანებდით. რა უნდა იყოს დღევანდელი საქართველოს ეროვნული იდეა? მე არ გინდა ფრაგმენტაცია. შეგვიძლია ჩვენ თქვათ სლოგანივით ან ერთი ორი თეზისით, იმიტომ რა უნდა იყოს ეს სახელმწიფოსათვის ბრძოლა, ერის გაერთიანება, ერის გადარჩენა, კარგი სახელმწიფოსა და გამძღარი ხალხი. აი რა არის ის, რომელიც ჩვენ ყველას რაღაცნაირად საერთო ბაზას მოგვიძებნის? მე კიდევ ვამბობ, რომ ამ შემთხვევაში მე გავდივარ რელიგიურის ფარგლებს გარეთ, სადაც რჩება სხვა ცხოვრება, ხო? გეთანხმებით? აი მაგრამ აქ მინდა ერთი რამ თქვა. ჩვენ ქონდა ილია ჭავჭავაძის ტრიადა, მამული ენა სარწმუნოება, რომელიც ძირთად არის აგებული თავდაცვაზე. ეს მაინც შევინარჩუნოთ. ტელეფონია მობილიდან და რა ვქნათ, შემოუშვა ზარი და ამის შემდეგ დავხურავ მე ზარების იმას, იმიტომ რომ ჩვენ თეზის ვერ ვაყალიბებთ, კითხვაზე პასუხს ბოლომდე ვერ ვასწრებთ. გისმენთ სტუდიაში, გილოცავთ დღევანდელ დღეს. გამარჯობათ, თქვენ გემოსულეთ. გამარჯობათ. მე ელიტ გილოცავ გიორგოვის სასაუბრო თქვენ კოლექტივს. მე ვარ ბორის დუდაური.
ცხოვრებაში ისე მომიწია ჩემმა ბედისფერო რომ ეხლა ასეთქვე წელი არ ავწურო ატომ ბიზნეს მამა მეგობრობდი მე და იყო პერიოდი რომ პატარა განსაცდელის განაც კი ვიხსენია მე რომ გისმეთ რომ საქართველოს მომავალი და სტრატეგია როგორი უნდა იყოს რომ პირდაპირ გეტყვით რომ აი დამოუკიდებლობა ზედმეტი ინდივიდუალური საშუალებები რომ მისცა ზოგიერთ პიროვნებას იმიტომ დაინგრა საქართველო იმიტომ მოხდა ეს ტერიტორიების დაკარგვა და აი ეს 150 ათასიანი ესები და დანამატებულებას ამას რომ შიერი ხალხი უყურებს ყოველთვისრო ტელევიზიაში გადაცემაა რომ რაღაცას ხრაკავენ და რაღაცას წვავენ და ეს შიერი ხალხი ამას უყურებს და რა ბრძოლა არის თავგამოდებული გაყალბება საგარეჯოში რაც ხიდაშელებმა ჩადეს მე როცა ბიზნეს და ამას პოლიტიკას რო მალადეს რო არ მეგონა რო ესე სასწრაფოდ მოაცილეს ეს მისი ფაშვილები და ხიდაშელები და ათასი ეს რო იტყვია უკვე გასაუქებულები რო იტყვია პოლიტიკას ან დასკვნა ან კითხვა იმიტომ რომ ესეა მე გეტყვით რომ საქართველოს სტრატეგია უნდა იყოს მარტივია ყველა ერთისათვის და ერთი ყველასათვის დიდი მადლობა ძალიან კარგი ყველა ერთისათვის და ერთი ყველასათვის ბატონო მაგუკა გავაგზელოთ ეს მე ვთხოვთ რომ მეტი ზარს ჩვენ პასუხს ვერ გავცემთ დღეს შემდეგი გადაცემისათვის საქართველოს დღევანდელი ეროვნული იდეა თქვენი შეხედულება მე ხმე გავაგზავნე. მეც არ გაწყვეტილებთ სანამ არ დამთავრდება. მე გავაგზავნეთ იყო აი სტრიადა ჩვენ გვაქვს. ეს არის სტრიადა მამული ენა სარწმუნოება, რომელიც ძირითადად არის აგებული შენარჩუნებაზე, დაცვაზე. ეს იმ პერიოდში, როდესაც საქართველო იყო ოკუპირებული ქვეყანა, საქართველო იყო დაპყრობილი ქვეყანა, მას არათუ სახელმწიფოებრივი თვითმმართველობაც კი არ გააჩნდა და ბუნებრივია ეს სამი რამ მაინც დაგვიტოვა ჩვენმა წინაბრებმა წმინდა ილია მართალებძანეს და ეს მაინც შევინარჩუნოთ. დღეს უკვე ჩვენ დამოუკიდებელი სახელმწიფო ვართ, შესაბამისად, კაცილებით უფრო აქტიური პოლიტიკა საწარმოებელი და სხვათაშორის თავის დროზე მისმა უწმინდესობამ წარმოვაყენა ძალიან საინტერესო ასევე სტრიადა ღმერთი სამშობლო ადამიანი. ანუ ერთობა ღირებულებებში, ჭეშმარიტებაში, ერთობა ქვეყნის ინტერესები და ადამიანის ინტერესი. აი ამ სამ ნაწილს თუ სათითაოდ გავყვებით, ჩვენ წინაშე დგას პირველი შექმნა იმ პირობებისა, რომელიც საქართველოსთან ერთიანობის საფუძველი იქნება, ერთიანი ეროვნული თანხმობის ნიადაგის შექმნა, ეს არის პირველი ამოცანა ჩვენთვის, ანუ ერთიანი ღირებულებათა სისტემის შემუშავება, რომელიც ჩვენ სახელმწიფოებრივ თავისუფლებას უზრუნველყოფს, მეორე არის დეოკუპაცია და საბჭოთა კავშირისგან გადმოყოლილი მართვის საბჭოთა ბოლშევიკური მეთოდის დასრულება, ანუ პიროვნებების ნაცვლად სისტემურ მართვაზე გადასვლა, კანონებით მართვაზე გადასვლა და შესაბამისად გარანტირება იმისა, რომ საქართველოს კეთილდღეობა არ იქნება დამოკიდებული, ან მისი წარმატება არ იქნება დამოკიდებული მხოლოდ ერთ ადამიანზე და იმის გამო, რომ დღეს გუშინდელის ხალხი რომ საქართველოს ნაკრები ფეხბურთში ითამაშებდა თავისი მაისურით, დღეს რადგანაც ვერ თამაშობს ნორმალურად, ამიტომ უარი ვთქვათ იმოცნებაზე, არ არის სწორი. უბრალოდ უნდა მოუძებნოთ ახალი ფეხბურთელები, უნდა მოუძებნოთ ახალი მექანიზმები, უნდა მოუძებნოთ ახალი მეთოდები იმისათვის, რომ შევქნათ ეს ქართული სახელმწიფო და მესამე, ადამიანის ღირსება, ადამიანის შეაძლებლობა, ადამიანის რეალიზება. დღეს ჩვენი პრობლემა მარტო ის კი არ არის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ გაძლიერებული ხალხი ვართ, დამშეული ხალხი ვართ და ეკონომიურ სიდრუჭულაში ვცხოვრობთ. ჩვენი უმთავრესი პრობლემა არის, რომ ადამიანები არ ვართ რეალიზებული. ძირითადი მომენტი ქართული ადამიანის არის ის, რომ მის ქვეყანაში ის არ არის რეალიზებული.
ამიტომ მის ქვეყანას ეჭვის თვალით უყურებს. ჩვენ თუ დავაბრუნებთ იმას, რომ ის გახდება რეალიზებული და ის რეალურად იგრძნობს თავს, რომ მისი ღირსება დაცულია, ის თანამონაწილეა პროცესებში, ის მას ეკითხება ქვეყანაში მიმდინარე პროცესები და მას აქვს შესაძლებლობა თავის ოჯახს, თავის ახლობლებს, საკუთარ თავს დაუმტკიცოს, რომ ის მისი ენერგიის ხარჯვის, შრომის, უნარის ფასად ცხოვრობს, ბუნებრივია ჩვენ მივახცევთ იმას, რომ ეს ადამიანი თავის თავში იქნება ჰარმონიულად განვითარებული. ამიტომ თითოეული ამ მიმართულებებს უკვე თავისი მოთხოვნები აქვს. მაგალითად, როცა ვსაუბრობთ ეროვნულ ღირებულებათა სისტემა გაერთიანებაზე, უნდა ვთქვათ, რა არის ეროვნული ღირებულებები ჩვენი. ჩავოყალიბდეთ ამასთან დაკავშირებით და ვთქვათ, რომ აი ეს არის ჩვენი ეროვნული ღირებულება და ვისგანაც არ უნდა მოდიოდეს ის. საიდანაც არ უნდა მოდიოდეს ის, ამ ღირებულებებს ჩვენ ავთმობთ. მეორე, უნდა შევქნათ ის. ეგ არის იმ თეზისში, რომ ის, რაც გაქვს შენ ეროვნული ღირებულება, უკვე შენთან არის კონსტიტუციური და კანონი. ის უნდა გახდეს კონსტიტუციური და კანონი. დაცვა კონის და კანონის და კონსტიტუციის. საკამათო არ უნდა იყოს, ეჭვის ქვეშ არ უნდა დადგეს. Ну, вегар дадება კონსტიტუციის დაცვა ევალებოდა და სახელმწიფო მანქანა უნდა იცავდეს იმ დებულებას, რომელიც არის ეროვნული. სახელმწიფო უნდა იცავდეს. მეორე მომენტი, რომელიც არის მართვის თანამედროვე მექანიზმები, რომელიც გვაქვს, რომელიც არაფერ განსხვავდება საბჭოთა კავშირისგან, რა. არაფერ და განსხვავდება, უბრალოდ სახელები შეიცვალა. ერთპარტიულის მაგალითად, მრავალპარტიულია, მაგრამ ეს მრავალპარტია ერთ-ერთი ცენტრიდან იმართება. და შესაბამისად, ჩვენ ხედავთ, არჩევნები დამთავრდა და დამთავრებული არისო, ბოლომდე შედეგი გამოცხადებული, მთელი რიგი პარტიების ლიდერები გარბოდნენ პარტიიდან და გასაგებია, სადაც აგზავნიდნენ მესიჯს, რომ აგერევა, ბატონო, გამომიყენეო. ეს არ არის მრავალპარტიულობა, რეალური მრავალპარტიულობაა დასადგენი. რომ ის 230 თუ 240 პარტია თუ 250, რომელიც არის რეგისტრირებული, ნახევარზე მეტი ქაღალდზეა უბრალოდ რეგისტრირებული და შესაბამისად ქნის იმ სტაბილიტელებას, თითქოს ბევრი პარტია შექმნილი. ან თუნდაც დღევანდელ სიტუაციაში, როდესაც გავიდა სულ აჩვენა 3% გადალახა 5 პარტიამ და 20 პარტიას აძლევენ ფულს. 5 ბლოკმა გადალახა, ხო? 3%. და ფულს იღებს 20 პარტია. ესე იგი, აქ შეულებრივ თაღლითობასა აქვს ადგილი რა, მარტი რაღაც რაღაცა ადგილი, ვიღაცას რაღაცა. ან თუნდაც არანაირ პიროვნულად მე არ ვეხები, არა, ამ პარტიებში ძალიან ბევრი ჩემი მეგობარია, პირადი მეგობარი. არ ვეხები, არა, მაგრამ თუნდაც ის რაც მოხდა, იმიტომ კი არა, მომწონს, არ მომწონს, აქ არ არის ამაზე საუბარი. თავშოთ იგივე ოცნებას იმ ფრაქციის შექმნასთან დაკავშირებით. 300,000 არ არის რა, ის თანხა ასე მარტივად სახელმწიფო იძლიოს, იმიტომ რომ მას სჭირდება თავისი სატელიტი ხმა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. ეს არის ის ელემენტები, რომელზედაც ჩვენ ვამბობთ, რომ დღევანდელი მთავარი იდეა, დამოუკიდებელი ქვეყნის იდეა არის ქართული სახელმწიფოს შექმნა და გაძლიერება, სახელმწიფოებრივი ინსტიტუტების შექმნა, ქართველი ერის გაერთიანება და მისთვის სასიცოცხლო სივრცის შექმნა ამ სახელმწიფოს შიგნით. როდესაც კანონებია ქართული, კანონებია ეროვნული, კანონები გამოხატავენ იმას, რაც ჩვენ გვინდა და ეროვნული მოძრაობა დამოუკიდებელ საქართველოში უნდა იყოს ნონსენსი. ანდა ეროვნებისათვის ბრძოლა ვის უნდა ებრძოლო? ესე იგი, ებრძოლო უნდა ხელისუფლებას? ხელისუფლება უნდა იყოს ეროვნული თავისი კანონმდებლობის შემოქმედებით. ბატონო მიხელ, მე ერთი რამე დავთქვა, ხელისუფლება უნდა იყოს თვითონ. ახლა როდესაც ჩვენ ყველამ და ასეთი მაგალითი მაშინ კიდევ დაუბრუნდეთ ჩვენ და ამით ვასრულებ გადაცემას, რაში იყო ბოლოს და ბოლოს წმინდა გიორგის აი მაგალითი ჩვენთვის, აი სახელმწიფოებრივი აშენების თვალსაზრისით, რა ქნა მან ისეთი? მან ქნა ის, რომ ერთმა პიროვნებამ სისტემა დაამხო, ერთმა პიროვნებამ ტირანია დაამხო, ერთმა პიროვნებამ აიძულა იმპერატორი და სხვა შეიძლება ძალიან ცუდი იმპერატორი არ ყოფილა დიოკლეტიანე. და შემდეგ მისმა ცხოვრებამ დაადასტურა, რომ ის მოაზროვნე კაციც იყო, მაგრამ აი ერთმა ცხოვრებამ დაამხო იმპერია. ისე როგორც დისიდენტური მოძრაობის წარმატებამ აიძულა საბჭოთა კავშირის დათმობაზე წასულიყო. მარტი მაგალითს მოვიყვან, ახლა სულაც შედარება ესეთი არ არის, მაგრამ თავისთავად ერთ ადამიანის სწორ პოზიციას შეიძლება შეცვალოს ყოველივე. იგივე შემილია გავიხსენო, ახლა როცა ვსაუბრობ, აი მერაბი კოსტავა, გიაჭანტურია, მაგალითად მარიამ ბაღდავაძე. მარიამ ბაღდავაძე, რომელმაც გამოაცხადა შიმშილობა მამამისის დაკავებასთან, 82 წელია.
და პირადად ალექსი ნაური, მაშინდელი კაგების უფროსი, მიდის და თხოვს, რომ შეწყვიტე შიმშილობა და მეგაზლო პირობას, რომ მამაშენი მამაშენს გამოუშვებო, ოღონდ პროცედურაა გასავლელი და ერთ კვირაში გამოუშვებო. ალექსი ვარ, ინაური მენდეო. და მარეკასგან რომ მოისმინა ალექსი რო ხარ, ინაური, იმით ვარგენდობიო. კაცი გაშრა. მისთვის პირში არავის არ უთქვამს ეს. კაც რომელსაც ხრუშოვი ყავს აყვანილი. გამოვიდა თუ არა ბინიდან, მანქანიდან დარეკა. და განთავისუფლეთ ახლა რომ იმდენად მორალური ზემოქმედება განიცადა. იმიტომ განიცადა ეს მორალური ზემოქმედება, რომ ხედავს ოპონენტს, რომელიც მორალურ პლანში მასზე ძლიერია. დღეს ჩვენ ვერ ხედავს ხელისუფლება უბრალოდ არაჩენს, არაძლებს საშუალებას მორალურად მასზე ძლიერს, რომ გამოვიდეს წინა პლანზე. ოპონენტად იყენებს იმ ძალას, სადაც ყოველთვის მართალი იქნება. ოცნება ნაცმოძრაობას და ყოველთვის მართალი იქნება. თუმცა ჩვენ მიულოცეთ თავში ამ ხელისუფლებას, უსურვეთ, რომ ჩვენ ახლა ისეთი ტემპით გავაგრძელებთ, რომ ეს ხელისუფლებაც უკვე ჩავწერეთ იმ ხელისუფლებათა რიგში. არა, ახალაშვილის არ იცხება ჩემი მიუხედავად იმისა, ჩვენი შეფასება და სურვილი. წინა გიორგი რას გვასწავლის? მიუხედავად შეფასებისა, არანაირად არ იყო ის მისი წრების მიმართ განწყობილი იმისთვის, რომ ის წრები დაემხო. არანაირად არ იყო, სწორედ ამას გვასწავლის ჩვენ ეკლესია. საქმე დაგმე, პიროვნებას ნუ შეეხები და ამიტომ პიროვნებას უსურვებ, რომ ნეტარი მან გააკეთო საქმე და ასეთ საუბარი ჩვენ არ დაგჭირდეს. დიდი მადლობა მამუკა გიორგაძეს, გილოცავთ კიდევ ერთხელ გიორგობას, გემშვიდობებით მიხეილ ჯიბუტიძე.